საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2634 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 212,000 ლარზე მეტს და ეს სოლიდური თანხა ელდება თავის სიღბლიან მფლობელს და ამისათვის კი მე უნდა ავმუშაო ჩვენ ლოტოტრონი 2634-ად. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავისი იღბლიან კომბინაციას. ვნახოთ რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2634-ად, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიანი ლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 654,000 ლარზე მეტი და ამასობაში გამოჩნდა პირველი ბურთი და ეს არის 11. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მეორე ბურთიც გზაშია და ეს არის 25. 11 და 25, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტკივის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის ჩვენი სიმბოლური რიცხვი 35. 11, 25 და 35. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშ ასე მეოთხე ბურთი არის 33. გადავიმეორებ. 11, 25, 35 და 33. მაშ ასე ბოლო ბურთის ჯერია. და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 34. ნამდვილად საინტერესო კომბინაცია გვაქვს. ახლა კი დრო მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 11, შემდეგ 25, 35, 33 და 34. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2634 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, სანამ შედეგები გამოჩნდება, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიან ლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 600,000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ და იწვიეთ ჩვენ საიტს loto.g და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 689-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში ერთმა ბილეთმა მოიგო 385 ლარი. ვულოცავთ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.